სახელმწიფოს მხრიდან სრული იგნორი აუტიზმის დიაგნოზის მქონე ბავშვების მშობლები დახმარებას ითხოვენ. დაახლოებით 2.5 წელი გაცემული დაპირება ბავშვებისთვის ალტერნატიული ფართის გამოყენების შესახებ დაპირება დარჩა. და ბავშვის განვითარების ინსტიტუტის დახურვის შემდეგ აუტისტი ბავშვები ვერ იღებენ მათთვის აუცილებელ სერვისებს. მშობლები ამბობენ, რომ მთავრობის კანცელარიაში სამდივნოს უფროსთან ნიკო თათულაშვილთან მხოლოდ ერთი შეხვედრა შედგა და იმის შემდეგ ისინი ინფორმაციულ ვაკუუმში არიან. თამთაი ჯანაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Tagismet. Diyek ignori da informatsiyuli vakuumi. Moklet asi afaseben autizmis spektris mkhone bavshobis mshoblobis sakutar mdgomareobas. Isini atskhadeben rom ukve mesame tve daitsqo rats mati shvilebi terapieps ver itareben da shesabamisad regresit sakhezia. Mshoblobi aseve aghnishtanven rom khold ertad-erti shekhodra shedga sakhmtsipo kantselariashi adamianis uplebata datsvis sakitkhebshi premier-ministris morchevoltan Niko Tatulashultan sadats gajorda informatsiya imastan dakavshirebit rom shesadzlebeli iknebodo terapiebis protsesis aghd გენა ევექსის კლინიკაში, თუმცა იმის შემდეგ პროცესი ისე გაგრძელდა, რომ მშობლებისთვის არავის არაფერი უცნობებია. მშობლები აცხადებენ, რომ მათ ჰქონდათ რამდენიმე მცდელობა დაკავშირებოდნენ ნიკო თათულაშვილს, თუმცა უშედეგოდ. ისინი ასევე აღნიშნავენ და მოითხოვენ სახელმწიფოსგან მიაქციონ ყურადღება აუტიზმით დაავადებულ ბავშვებს, აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებს, რადგან ამ ბავშვების მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. Сук пирдебиан ро ай момовалквирас гаимартеба ис шехведра, ორი კვირის შემდეგ гаимартеба ис шехведра და ფაქტიურად ჩვენ არ გვაქვს ესე რომ ვთქვათ არანაირი ინფორმაცია ოფიციალური პირებისგან. საზაფხულო არდადეგების შემდეგ თითქმის 3 თვე გავიდა და ბავშვები არიან ამ აი ისეთი თერაპიები ეს რომელიც ჰაერივით ჭირდებათ მათ. არიან ამ თერაპიების გარეშე ჩემი შვილის და მათ შორის სხვა ბავშვების მდგომარეობას დღითი დღე უარესდება, მათ ეწყებათ ობსესიები, ეწყებათ ქცევითი სირთულე, ეწყებათ თვითდაზიანება, ოჯახის წევრების დაზიანება და ასე შემდეგ. მესამე თვე დაიწყო, რაც ეს თერაპიები არ აგვაქვს და რა თქმა უნდა უკვე რეგრესია არის წასული. ამათვის ერთ დღესაც და ერთ საათსაც კი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს წყვეტა თერაპიული კურსის არის მათთვის ძალიან დამაზიანებელი, ან რეგრესში მივდივართ მაშინვე. მისი ქცევა, მისი მოქმედებები, მისი მოძრაობები, რა თქმა უნდა, უფრო გახშირებული არის. აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვების მშობლები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება იგნორის პოლიტიკას გააგრძელებს, ისინი ბავშვებთან ერთად აქციებს დაიწყებენ.